ვეტერანებმა დღეს ზუგდიდში ზვიად გამსახურდია ძეგლთან საპროტესტო აქცია გამართეს. შეკრებილების განცხადებით მათ დააფუძნეს არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და ტერიტორიული მთლიანობის მებრძოლ ვეტერანთა კავშირი და ხელისუფლების მიმართ აქვთ სამი მოთხოვნა. შეკრებილების განცხადებით ისინი მოუწოდებენ პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს თანამდებობიდან გაათავისუფლოს ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის უფროსი ირაკლი შიხიაშვილი. ვეტერანები ასევე მოითხოვენ შეიქმნას მუდმივი მოქმედი საპარლამენტო კომისია, რომელიც შეისწავლის 1991-92 წლების მოვლენებს და ასევე ქვეყნის პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების საქმეს. მოვითხოვთ პირველ რიგში შეიხედონ პრემიერ-მინისტრს, შეიხედონ დეპარტამენტში, ვეტერანთა დეპარტამენტში რა ხდება, რა სიბინძურეები, ის ხალხი ვინც ძარცავდა სამეგრელოს ის დააყენეს უფროსად, ხო და გვიგზავნიან მეორად ნახმარებს. და იმით ტანსაცმელს და ამის ზოგიერთებს ამას ურიგებენ. ჩვენ არ გვინდა არავისი ზონზები, თვითონ წაიღონ თავიდან სახლში, როგორც მიქონდა დაქედან ომის დროს, ისე დღე ახლა წაიღონ იქით მივცემთ. ჩვენ გვინდა ჩვენი სტატუსი, ჩვენი წოდებები და ჩვენ ვართ პირის გვარდიის წევრები, რომელიც ვემსახურებოდით საქართველოს პირველ პრეზიდენტს. აუცილებლად უნდა შეგდას მუდმივი მოქმედი საპარლამენტო კომისია არადროებითი, რომ თავისი პოლიტიკური შეფასება მიეცეს 1991-92 წლების დეკემბერ-იანვრის სამხედრო კრიმინალური განათლებას, ეს ერთი. მეორე, რომ შეიგდას ასევე იმ კომისიას ერთად მეორე საკითხად, ზიან კონსტანტინე გამსახურდიას იდუმალების მოცული ღალატის საქმე, რომ შესწავლილი იქნას ეს. ვეტერანები აცხადებენ, რომ მსგავს აქციებს მანამ გააგრძელებენ, სანამ მათ მიერ გაჟღერებული მოთხოვნები დაკმაყოფილებული არ იქნება.